ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით გიგი უგულავა ვრცელ განცხადებას არცელებს და პასუხისმგებლობას მართველ ძალას აკისრებს. დედაქალაქის მერი აქციაზე მის მიერ წარმოთქმულ ფრაზებზე განმარტებას აკეთებს და მიმართვის ბოლოს კატეგორიულად მოითხოვს ობიექტურ გამოძიებას და დამნაშავეების დასჯას. Საჯარო ბიბლიოთეკასთან განვითარებულთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პასუხისმგებლობის თავიდან არიდებას და სიტუაციის ისე წარმოჩენას ცდილობს, თითქოს საჯარო ბიბლიოთეკასთან ხალხი შეკრება და შემდგომ იქ მომხდარი დაპირისპირება მართველი კოალიციის მიერ არ იყო ორგანიზებული. მინისტრი შეგნებულად ცდილობს საზოგადოების შეცნობაში შეყვანას, როდესაც ალტერნატიულ შესასვლელებზე საუბრობს. მინდა მომხდართან დაკავშირებით კატეგორიულად დავაფიქსიროთ ჩემი პოზიცია. ის, რომ დილიდან იკვეთებოდა აგრესიის ნიშნები შინაგან საქმეთა მინისტრი კარგად იყო ინფორმირებული და პოლიცია ვალდებული იყო წესრიგი უზრუნველეყო. თუმცა ყველამ კარგად დაინახა, რომ მოხდა აბსოლუტურად საპირისპირო. ჩვენ 20 მეტრის ფეხის გავლა მოგვიწია და არცერთ პოლიციელს და არცერთ ადგილზე მყოფ ხელმძღვანელ პირს არ ჩაუთვლია თავი ვალდებულად მოსულიყო და ალტერნატიული შესასვლელის არსებობის შესახებ ეთქვა. არ მგონია მათ ჩემი ან რომელიმე დეპუტატის ცნობა გაჭირვებოდათ. შესაბამისად, მათი ალტერნატიული შესასვლელების შესახებ მინისტრმა მას შემდეგ შეთხზა, რაც გააცნობიერა, რომ ამ სისხლის ზღვაზე პირადად თვითონ და ივანიშვილი იყვნენ პასუხისმგებლები. Რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობის წევრების უნიჭო მცდელობას კონტექსტიდან ამოგლეჯილად წარმოადგინონ ჩემი მოქმედება და ფრაზები, მინდა საზოგადოებას განუმარტო, რომ ჩემი მხრიდან ხელით მოწოდება ეკუთვნოდათ ჩვენს თანხლებ დეპუტატებს, რათა ერთად გვევლო იმისთვის, რომ ნაკლები ყოფილიყო ინდივიდუალურად მათზე თავდასხმის საფრთხე. რაც შეეხება სიტყვას შოუ, მე ის მას შემდეგ წარმოთქვი, რაც იქვე მდგომ პოლიციელებს რამდენჯერმე მიუმართეთ ხოვნით, დაემყარებინათ წესრიგი და ემოქმედათ კანონის შესაბამისად, რის საპასუხოდაც მხოლოდ მათი უმოქმედობა მივიღე. სწორედ ამას მოყვა ჩემი აღშფოთება, რაც შემდეგი ფრაზით გამოვხატე: როგორც ჩანს, თქვენ შოუ გინდათ. თუ ივანიშვილის ხელისუფლებას რეალურად სურს ჩამოირეცხოს ის სისხლი, რომელიც მან მართველობის 100 დღის თავზე დაღვარა, კატეგორიულად მოვთხოვ სწრაფ ობიექტურ გამოძიებას, დამნაშავეების გამოვლენას და დასჯას.